ოცნების ეს არის ახალი ექვსეს 30 დაწესთან ერთად. თბილისის საქალაქო სასამართლოში ქართული ოცნების წევრის კახი კალაძის წინააღმდეგ სახელმწიფო აუდიტის სამსახურის ადმინისტრაციულ სამართალდარღვევათა ოქმის განხილვა 2 საათზე მეტია მიმდინარეობს. სახელმწიფო აუდიტის სამსახურმა ბიძინაივანიშვილსა და კახი კალაძეს საკუთარ ანგარიშებზე თანხის დაბრუნების წინადადებით 7 აგვისტოს მიმართა და თანხის დაბრუნება კვლავ საბანკო ანგარიშებზე მოითხოვა. მოთხოვნის ვადა კალაძეს გუშინივანიშვილს კი დღეს ამოეწურა. 2012 წლის განმავლობაში გაცხადებული პოლიტიკური და საარჩევნო მიზნების მქონე პირებმა ბიძინაივანიშვილმა და კახი კალაძემ კუთვნილი საბანკო ანგარიშებიდან ნაღდი ფულის სახით დანიშნულების მითითების გარეშე სოლიდური თანხები გაიტანეს. დასახელებულ პერიოდში ბიძინაივანიშვილმა გაანაღდა 5,542,115 ლარი, ხოლო კახი კალაძემ 3,388,982 ლარი. ორივე ფიზიკურ პირს მიეცა წინადადება დანიშნულების გარეშე ნაღდი ფულის სახით გატანილი სოლიდური თანხები დააბრუნონ საკუთარ პირად ანგარიშებზე, ნათქვამია აუდიტის სამსახურის მიერ გავრცელებულ განცხადებაში. კახი კალაძე მისი ანგარიშების დაყადაღებისა და დაჯარიმების ფაქტს ეხმაურება და ამბობს, რომ მას კანონი არ დაურღვევია. კალაძე სასამართლოს გადაწყვეტილების გასაჩივრებას გეგმავს. მისი თქმით, მართველმა გუნდმა კიდევ ერთხელ დაამტკიცა, რომ კრიმინალური ხელისუფლებაა. კახა კალაძე განვითარებულ მოვლენებს პოლიტიკურ დევნად აფასებს. მას სრულიად უკანონოდ გამოიტანეს დანარჩენი მასთან დაკავშირებით მე დამაჯარიმის 17 მილიონი ლარი. ეს ყველაფერი არის მიზანმიმართული. ღიად ვაცხადებ ამას, არის პოლიტიკური დევნა. ვერანაირ კანონს ვერ გვიპირისპირებენ იმასთან მიმართებაში, რასაც გვედავებიან. ასე რომ ჩემთვის საინტერესოა იქნება აგვიხსნას მოგელაძის უწყება, იქნება პროკურატურა მახსნას თუ რა იყო დანაშაული. საერთოდ ერთი საინტერესო ინიციატივა შემომაქვს, მე ფიქრობ ძალიან მოეწონება სააკაშვილს. საერთოდ ვინც ქართულ ოცნებას მხარს უჭერს და ქართულ ოცნების აქტივისტებს, საერთოდ ამ ადამიანებისთვის აიგზავნოს ფული საერთოდ, რა მე ფიქრობ უფრო ადვილი გამოსავალი იქნება კრიმინალის სააკაშვილისთვის. ოქტომბერი იმისთვის არ არის, რომ თავი მოვიწონოთ პირველ რიგში, იმისთვის არის, რომ თავი დავიცვათ. ამის შესახებ საქართველოს პრეზიდენტმა მიხელ სააკაშვილმა რაჭის მოსახლეობასთან შეხვედრისას განაცხადა. სააკაშვილის თქმით, ცალკეულ ძალებს სურთ წარსულში დაბრუნება და იმის დანგრევა, რაც აშენდა. პრეზიდენტის განცხადებით, მათ დასანგრევი ობიექტების გრძელი სია აქვთ ჩამოწერილი. ახლა გვაქვს არჩევნები. ოქტომბერი იმისთვის არ არის, რომ თავი მოვიწონოთ პირველ რიგში, იმისთვის არის, რომ თავი დავიცვათ. თითოეულმა ჩვენმა ოჯახმა თავი დაიცვას. ღმერთმა არქნას წარსულის უკან მობრუნება, იმიტომ რომ ისინი პირდაპირ გვეუბნებიან, გვინდა წარსულში წასვლა, განაცხადა მიხელ სააკაშვილმა. თავმოყარება ღირსება ერთიანობა და მეტგარი სული, რომ ჩვენ აუცილებლად მიუღოთ დასაბრუნებლად. ოქტომბერი ეს უბრალოდ ის კიაა, რომ თავი მოვიწონოთ. პირველ რიგში იმისთვის, რომ თავი დავიცვათ. თითოეულმა ჩვენმა ოჯახმა თავი დაიცვას, ღმერთმა არქნას წარსულის უკან მობრუნებისკენ, იმიტომ რომ გვეუბნებიან ისინი, რომ პირდაპირ გვეუბნებიან, რომ გვინდა წარსულში წასო, პირდაპირ გვეუბნებიან, რომ უნდა დავანგრიოთ მარტო შუშის ხედი კი არა თბილისში. სია არის გრძელი, აი ხა გავხსენი იუსტიციის სახლი ახალციხეში. შემდეგი ამ სიაში არის პარლამენტი. პარლამენტი უნდა გამოქმონ ქუთაისში, შემდეგი სიაში არის იუსტიციის სახლები, იმიტომ რომ ახისიერებს თვითონ, რომ მათი კორუმპირებული ჩინოვნიკებისთვის იუსტიციის სახლი არის პრობლემა, იმიტომ როგორც კი კორუფცია დაბრუნდება თავრობაში, კორუფცია დაბრუნდება პოლიციაში, კორუფცია დაბრუნდება ყველა სამსახურში, კორუფცია დაბრუნდება საავადმყოფოებში, კორუფცია დაბრუნდება სოფლის, უბნის, ქუჩის, ყველა ქვეყნის სახლებში. პრეზიდენტის განცხადებასთან დაკავშირებით დამატებით კომენტარს აკეთებენ ნაციონალურ მოძრაობაში. მართველი პარტიის წევრების განცხადებით პრეზიდენტმა რუსეთის მიერ დაგეგმილი მასშტაბური სამხედრო წვრთნა კავკასიის 2012 იგულისხმა. პარლამენტის საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის თავმჯდომარე მაკაკი მინაშვილმა მესრეებთან საუბრისას არ გამორიცხა, რომ მოახლოებულ არჩევნებთან დაკავშირებით რუსეთმა მორიგი სამხედრო აგრესია განახორციელოს საქართველოს წინააღმდეგ. მინაშვილს არც კოალიცია ქართული ოცნებისა და კრემლის ინტერესების ერთმანეთთან დაკავშირება დავიწყებია. მართველი გუნდის ერთ-ერთმა ლიდერმა ბიძინაივანიშვილი ოფიციალური მოსკოვის ინტერესების გამტარ ვლადმოიხსენია. ეს საფრთხე, რომელიც საქართველოს არის, რომელიც მუდმივად საუბრობს ჩვენი ჩრდილოელი მეზობელი, ეს რუსეთი, ხო? და ის ვთქვი, რომელიც ამზადებს რუსეთის ფედერაციის სექტემბრის მეორე ნახევარში, არის გარკვეული საფუძველი იმისა, რომ მათ აქვს გარკვეული გეგმები და ჩანაფიქრები რეალური, თუმცა იქნება პრესიერი შემოტევა ეს ჯერ კიდევ სადავოა, მეორე მხრივ კიდე ერთხელ ვიმეორო. მთავარი მიზანი რუსეთის ფედერაციის არის ის, რომ შეაჩეროს საქართველოს განვითარება, შეაჩეროს საქართველოს დემოკრატიული წინსვლა და სამწუხაროა, რომ რუსეთის ფედერაციას ყავს საქართველოს მოკავშირეები, ისეთ როგორც არის მაგალითად ქართული ოცნება. და დღეს ჩვენ ნახეთ ბატონ ბიძინაევიშვილის განცხადება, რომელთაც ის ამართლებს რუსეთის პუტინის განცხადებულ განცხადებას, რომელიც პუტინმა რუსეთის პრეზიდენტმა გააკეთა გუშინ.
წინასაარჩევნოდ ნაციონალური მოძრაობა ადმინისტრაციული რესურსის გამოყენებას შეზღუდავს. განცხადება ამის შესახებ მართველი პარტიის პრესპიკერმა ჩიორა თაქთაქიშვილმა გააკეთა. მის თქმით, ხელისუფლებამ რამდენიმე მნიშვნელოვანი ღონისძიება უკვე გაატარა ამ მიმართულებით, მათ შორის ცესკოს მიერ გამოსემული სახელმწიფო, რომელშიც მოცემულია განმარტება, თუ როგორ არ უნდა იქნას გამოყენებული ადმინისტრაციული რესურსი. კიდევ ერთ მაგალითად კი თაქთაქიშვილმა უწყებათა შორის კომისიის მიერ გამოცემული ორი რეკომენდაცია დაასახელა. ცენებული სახელმძღვანელო, რომელიც შემუშავებული არის ცენტრალური საარჩევნო კომისიის მიერ, გადაეგზავნა ერთიანი ნაციონალური მოძრაობის რეგიონული ოფისების ხელმძღვანელებს და მიეცათ შესაბამისი ინსტრუქცია, რომ მათ განუხრელად იხელმძღვანელონ საარჩევნო კოდექსით და ამ სახელმძღვანელოთ დადგენილი წესებითა და პრინციპებით. ასევე თქვენ იცით, რომ უწყებათა შორის კომისია ძალიან აქტიურად მუშაობდა ბოლო პერიოდის განმავლობაში, სწორედ იმისთვის, რომ რეაგირება მომხდარიყო და პირველ რიგში პრევენცია მომხდარიყო ადმინისტრაციული რესურსების გამოყენებით. დაჯარიმების მორიგი ტალღა თბილისის საქალაქო სასამართლო ბანკ ქართულს თანამშრომლები ქართულ ოცნებაში გადარიცხული თანხის 5 მაგიოდენობით დააჯარიმა. დაჯარიმების თანხა 7500-დან 160000 ლარამდე მერყეობს. ამის შესახებ ბანკ ქართულს გენერალური დირექტორის მოადგილის ნატო ხაინდრავას ადვოკატმა ირმა ჭკადუამ განაცხადა. მის თქმით, დაჯარიმება ყოველად უკანონოა და ისინი თბილისის საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილებას სააპელაციოში 48 საათის განმავლობაში გაასაჩივრებენ. აბსოლუტურად უსაფუძვლოდ და უსამართლოდ გამათავისუფლა სამსახურიდან და ამ განთავისუფლებისთვის ბატონმა უგულავამ და ზარგუამ მომცა 20000 ლარის კომპენსაცია. აი აქედან ჩავთვალე, რომ 3000 მანამდე მქონდა ნამუშევარი და მეკუთვნოდა, დანარჩენი არ მეკუთვნოდა მე უგულავასა და ზარგუასაგან. ანუ მიღებული 20000-დან, რომელიც დადასტურებულია და მთელმა საქართველომ იცის საელჩოებმაც კი 17000 რო გადავრიცხე, ვერ დავასაბუთე წყარო? მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ წარმოადგენთ ბრძანებულებები, რომელიც დროებითი მართლის ბატონი ზარქუას ხელმოწერით არის შესრულებული, სასამართლომ არ გაითვალისწინა, ისინი დაჯარიმებული იქნენ 5 მაგიოდენობით, ჩვენ ველოდებით სასამართლო გადაწყვეტილების ჩაბარებას და გავასაჩივრებთ თბილისის სააპელაციო სასამართლოში. არასამთავრობოების მიმართვა დიპლომატიურ კორპუსს კამპანია შენგეხებას მონაწილე ორგანიზაციები წინასაარჩევნო პერიოდში გახშირებულ დარღვევებზე ამახვილებენ ყურადღებას და ამბობენ, რომ სახელმწიფო ორგანოების საქმიანობა მეტისმეტად მიკერძოებულია და ორიენტირებულია ოპოზიციური პარტიების, განსაკუთრებით ქართული ოცნების შევიწროებისკენ. კამპანიის მონაწილეების თქმით, სერიოზული ბრალდებები, რომელიც მართველი პარტიის მხრიდან ამომრჩევლის მოსკიდვის უკანონო შემოწირულობისა თუ ადმინისტრაციული რესურსის გამოყენება შეეხება, ამ დრომდე რეაგირების გარეშეა დარჩენილი. მეორე მხრივ, სახელმწიფო აუდიტის სამსახურის უკლებლივ ყველა მოთხოვნა ოპოზიციური პარტიების დაჯარიმებისა თუ დაყადაღების შესახებ სასამართლომ დააკმაყოფილა. ძალიან თვალშისაცემია და ცალსახა არის სახელმწიფო ორგანოების და განსაკუთრებით აუდიტის სახელმწიფო სამსახურის მხრიდან პოლიტიკური ნეიტრალიტეტის პრობლემა. ჩვენ ამ დროის განმავლობაში ხედავთ, რომ მისი მოქმედებები მართველი პარტიის მხრიდან არსებულ დარღვევებზე არ არის ეფექტური და არის შედარებით, ასე ვთქვათ, მცირე მნიშვნელობის ის რეაგირებები, რაც გააკეთდა მაშინ, როდესაც მთლიანად ეს სამსახური არის კონცენტრირებული ოპოზიციის და კონკრეტულად ერთი კონკრეტული პოლიტიკური ძალის წინააღმდეგ საკმაოდ ესეთი არაადეკვატური და მკაცრი სანქციების გამოყენებაზე. ეს იძენს უკვე გარკვეული პოლიტიკური, ჩვენი აზრით, გარკვეული პოლიტიკური რეპრესიის ფორმას. ჩვენი მხრიდან სასამართლოში რაიმეს მიმართოს არანაირი აზრი არ არის. იმ გადაწყვეტილებებზე, რომელიც არის სამწუხაროდ მიღებული, ადასტურებს, რომ ერთი საქმე არ არსებობს აუდიტის სამსახურის მიერ შეტანილი ფიზიკური პირის ან პოლიტიკური პარტიის მიმართ, სადაც აუდიტის სამსახურის საწინააღმდეგო გადაწყვეტილება იქნა სასამართლოდან მიღებული. სტატისტიკა მეტყველებს, ყველაფერს აიდგენ მიდის. საქართველოს ტელემაუწყებლობის ანალიზი, ასე ქვია, საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს ახალ ანგარიშს, რომლის პრეზენტაციას დღეს გაიმართა. კვლევა წინასაარჩევნო პერიოდში ტელემედია სივრცეში მიმდინარე მოვლენებს ეხება. კვლევაში საუბარია მეცხრე არხისა და ინფოცხრისთვის ხელისშეშლის ფაქტებზეც. 40-გვერდიან ანგარიში აღნიშნულია ბოლო თვეების განმავლობაში მედიაზე ზეწოლის ფაქტები, მათ შორის თეფშების დაყადაღება. ანგარიში საუბარია იმაზე, რომ ყველა კერძო კომპანია, რომელსაც პირდაპირ თუ ირიბი კავშირი ჰქონდა მეცხრე არხთან, პრობლემები შეექმნა და მათი საქმიანობით სახელმწიფო აუდიტის სამსახური მყისიერად დაინტერესდა. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს მთავრობას რეკომენდაციით მიმართავს აღმოფხვრას მედიაზე ზეწოლის ფაქტები და მისცეს მათ თავისუფალი მუშაობის საშუალება. ანალიტიკური კვლევა დაფინანსებულია აირექს ჯიმედია პროექტის ფარგლებში USAID-ის მეშვეობით. რატომ უქმნის
ეს ხელისუფლებას ასეთ დიდ პრობლემას, რომ უბრალოდ სატელიტური თეფშები, რომელიც გამოიწერა და ინვოისების სახეზეა მაესტრო, გავრცელდეს სხვა ადგილებში, იქ სადაც არ არის საკაბელო მაუწყებლობა. მეცხრე ახლის წარმოადგენებს და მგონი მაესტროსაც ქონდა პრობლემა. არსებობს გაჩნდა რაღაც უცნაური ახალი ჟანრის ჟურნალისტიკა, რომელსაც ახორციელებს ეგრეთ წოდებული მედია ჯგუფი, რომელიც ჩვენ ვერ გავიგეთ და ვერ ნახეთ მათი მედია პროდუქტს. ამ მიმართულებითაც ხელისუფლება უნდა იყოს უფრო ქმედითუნარიანი. მასკეი და მასტოფერი არის ძალიან ერთნიშნულად პოზიტიური ნაბიჯი, მეც კი მიკვირს, რომ თავ მეცხრე ახლს და მაესტროს სიკვდილის ქსელში ძალიან მიხარია. და მაგრამ სასურველია, რომ არჩევნების დღის შემდეგაც გაგრძელდეს მასკერის და მასტოფერის პრინციპი. ანუ მოქალაქეებად, რომელსაც კი არ შეუზღუდეს საბოლოო შედეგის დადგომის თაობაზე ინფორმაციის მიღების შესაძლებლობა. მასკერისა და მასტოფერის საკითხთან დაკავშირებული ხარვეზები განიხილეს თელავში დემოკრატიის ჩართულობის ცენტრში. საკაბელო კომპანიების ნაწილმა დისკუსიაზე აღნიშნა, რომ მათ საკუთარ პროგრამაში მაუწყებლების განთავსების გამო ტექნიკური პრობლემები შეექმნა. ხოლო მაუწყებლებმა საკაბელო ტელევიზიებს ეთერში ტრანსლირების მოთხოვნის შესახებ შესაბამისი ინფორმაცია არ მიაწოდეს. შეხვედრას ესწრებოდნენ ადგილობრივი არასამთავრობო ორგანიზაციების, პოლიტიკური პარტიის წარმომადგენლები და მედია ექსპერტები. მათი შეფასებით ხარვეზების დიდი ნაწილი მოგვარებულია. ხარვეზები, რა თქმა უნდა, არის ამ კანონის და ნორმების ამოქმედებასთან დაკავშირებით. ძირითადი არის სწორედ ის წერილობითი მიმართვის რეკომენდაცია, რომელიც კომისიამ გასცა. მოკლედ, კომისიის რეკომენდაციის თანახმად ყველა ტელევიზია ვალდებული იყო წერილობით მიემართა საკაბელო ოპერატორისაც და გაეცვალათ მათი ინფორმაციები და უშუალოდ სიგნალების თაობაზე. და მეორე პრობლემა არის ის, რომ ტექნიკური საკითხი უნდა გადაჭრას მაუწყებელმა, კონკრეტულმა ტელევიზიამ თუ საკაბელო ოპერატორმა. კონკრეტულად იმპირებმა, რომლებიც ამ პროგრამაში ჩართულები, მათ წარმოგვიდგინეს ამ კანონის შესახებ და გაგვასწნეს როგორც ევროპული, ისე ამერიკული გამოცდილება, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია საქართველოსთვის. ჩვენ იმედი გვაქვს, რომ გაგრძელდება ეს ურთიერთობები, იმიტომ რომ ტელევიზიამ ხალხისთვის უნდა იმუშაოს. საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტროს ოფიციალური წარმომადგენლები რუსეთის პრეზიდენტის აღიარებასთან დაკავშირებით ქვეყანაში აგრედიტებულ დიპლომატებს შეხვდნენ და საკუთარი განცხადება გააცნეს. პუტინის პირდაპირი აღიარება, რომ 2008 წლის აგრესია წინასწარ განზრახული ხასიათის იყო, კონფლიქტის არსის შეფასებისთვის მნიშვნელოვან საფუძველს იძლევა. საუბარია რუსეთის პრეზიდენტის განცხადებაზე, რომლის მიხედვითაც რუსეთში 2006 წლიდან საქართველოში შემოჭრის გეგმა არსებობდა. პუტინის განცხადებების ფონზე საქართველოს საერთაშორისო თანამეგობრობას რუსეთზე ზეწოლის გაგრძელებისგან მოუწოდებს, რომ მოსკოვმა საოკუპაციო ძალები საქართველოდან გაიყვანოს. ეს არის ფაქტი, რომელმაც კიდევ ერთხელ ახალი ფაქტობრივი გარემოებები გამოავლინა რუსეთის მოტივაციასთან დაკავშირებით. აღიარებული იქნა თუ რა გეგმები იყო და როდიდან იყო ეს გეგმები და შესაბამისად ეს არის ის განვითარება, რომელიც საჭიროებს შეფასებას საერთაშორისო თანამეგობრობის მხრიდან. ვლადიმერ პუტინის განცხადებამ ოფიციალური თბილისის ისტერიკა გამოიწვია. ამის შესახებ ნათქვამია რუსეთის საგარეო საქმეთა სამინისტროს განცხადებაში. რუსეთის როგორც პასუხისმგებლობით სავსე შუამავლის და მშვიდობის მყოფელის როლი არ მხოლოდ გულისხმობდა, არამედ პირდაპირ გვავალდებულებდა ადეკვატურად გაგვეთვალისწინებინა კონფლიქტის ძალისმიერი გზით გადაწყვეტის მუდმივი მცდელობები. შესაბამისად, თბილისის შესაძლო ახალი სამხედრო აქციებისთვის დავამუშავეთ აუცილებელი სამხედრო გეგმა. მეტწილად სწორედ ამის წყალობით გახდა შესაძლებელი თბილისის სამხედრო მანქანის მორიგი თავისი მასშტაბებითა და ულმობლობით უპრეცედენტო თავდასხმის მოგერიება სამხრეთ ოსეთზე 4 წლის წინ ნათქვამია განცხადებაში. მაშინ ნაციონალური მოძრაობის ოფისის წინ დაშვებული დროშებისა და მუსიკის ფონზე აღნიშნული 8 აგვისტოს შესახებ ინფორმაციას არ ფლობენ მართველ გუნდში. ინფოცხრას ვანის ერთ-ერთმა მცხოვრებმა მიაწოდა კადრები, სადაც ჩანს, როგორ ერთობია ნაციონალური მოძრაობის ვანის რაიონული ორგანიზაციისა და გამგეობის წინ კადრების ავტორის განმარტებით გუშინ საღამოს სამფაქს ვანის სამხედრო კომისარი ალექსანდრე შენგელიაც ესწრებოდა. ამ ინფორმაციას უარყოფს ვანის დეპუტატი პაატა ლეჟავა. მე ნამდვილად ვერ გავაკეთებ ამ საკითხზე ინფორმაციას, ჩვენთვის არ არის ცნობილი ეს ინფორმაცია, ეს კადრები ბუნებრივია შესაბამისი კადრების გაცნობის შემთხვევაში, მოგახსენებთ ჩემს პოზიციას. 7 და 8 აგვისტო გახლდათ დღეები, როდესაც საქართველოს ერთიანმა ნაციონალურმა ყველა პარტიას შესთავაზა ეს დრო გამოგვიყენებინა იმისთვის, რომ მიგვეგო პატივი გარდაცვლილი გმირების ხსოვნისათვის. ძალიან სამწუხარო არის, რომ ერთადერთი პარტია, რომელმაც ძალიან აშკარად დაარღვია ეს შეთანხმება, გახლდათ სწორედ ქართული ოცნება.
კვლელობა თუ თვითმკვლელობა გორი სამხედრო ნაწილში 11 ივლისს გარდაცვლილი ჯარისკაცის 18 წლის კობა მახარაშვილის ბებია ელიკო არუთინაშვილი აცხადებს რომ მის შვილიშვილს ჯარში თავი არ მოუკლავს და ის მოკლეს. ამის საფუძველს არუთინაშვილის თქმით გარდაცვლილი ჯარისკაცის ხელზე აღმოჩენილი ძალადობის ნიშნები აძლევს. მისივე განცხადებით დაგზავლამდე ცხედარი ოჯახის ნათესავ ექსპერტს აჩვენეს და გარდაცვლილის ხელზე არსებული კვლელობის კვალი მანაც დაადასტურა. ოფიციალური ინფორმაციით კობა მახარაშვილის გარდაცვალების ფაქტზე აღძრული სისხლის სამართლის საქმე ამ დრომდე გაუხსნელია. ხუთი ლარი გადამიძიცხეო. ბატახან გაიტიშა. გადა მე მიყვირის. თვითმკვლელობა არ იყო. მოკლეს. ჩემი კობა მოკლეს. ჩემი კობა აღარ ამხო. ის იყო ჩემი გაზრდილი. ჩემთან ნახულიყო ჩემი იყო. მაგრამ მამიკლე. ქუთაისის მაჟორიტარობის კანდიდატმა გუბა სანიკიძემ ქართული ოცნების ოფისში გამართულ ბრიფინგზე ის დოკუმენტი წარადგინა, რომლის მიხედვითაც ჩპს გამას დირექტორი გიორგი ყავლაშვილი მიხელ სააკაშვილის ნდობით აღჭურვილი ბირია. სანიკიძის განცხადებით კოალიცია ქართულ ოცნებას გონივრული ეჭვიაქვს, რომ ჩპს ბურჯი გიორგი ყავლაშვილის სახელით მიხელ სააკაშვილმა შეიძინა. შეგასვენებთ, რომ ბურჯი დაახლოებით 9 მილიონ ლარად ჩპს გამამ შეიძინა, რომლის დირექტორიც იურისტი გიორგი ყავლაშვილია. სხვადასხვა მიმართულებით წარმოადგენთ 2008 წლის საპრეზიდენტო არჩევნებთან დაკავშირებით საჩივრის როცა საჩივარი შეიტანა ოპოზიციამ სასამართლოში სასამართლოს გადაწყვეტილების ოქმი. სადაც წერია, რომ მესამე პირი გიორგი მიხელ სააკაშვილის წარმომადგენელი, წმუნებული ამ სასამართლო პროცესზე გახლავთ ეს გიორგი ყავლაშვილი. ახალი ექვსზე ბრუნდება პირდაპირ ეთერში. აბაშის რაიონის სოფელ ხუჯუნაში სამოქალაქო ტანსაცმელში გადაცმული უცნობი პირები მოსახლეობას აფრთხილებდნენ მონაწილეობა არ მიეღოთ ქართული ოცნების დეპუტატობის კანდიდატის ირაკლი საბულუას შეხვედრაში. საბულუ აცხადებს, რომ ადგილობრივებმა გაფრთხილება სამოქალაქო ტანსაცმელში გადაცმული პოლიციელებისგან მიიღეს. გაფრთხილების მიუხედავად მოსახლეობის ნაწილი ქართული ოცნების კანდიდატს შეხვდა და სოფელში არსებულ პრობლემებზე ხიად ისაუბრა. სპეს სამსახურების წარმომადგენლებმა, რომლებიც აბა ჩვენგან იღებენ ხელფას, ამ ხალხისგან თითოეულ აქვთ ხომთაგან, ჩამოერეს და დააშინეს, რომ მოსახლეობა არ გამოსულიყო. ენერგია გვაქვს, მაგრამ ძალიან ძვირია და ვცდილობთ, რომ არ დავხარჯოთ და ვერ გადავიხდეთ ამას. თქვით, რომ ეს არ ქონა? არ ქონა, იგივე არ ქონა. ფრაგორები ჩამოგვიყვანეს, ვიხრეს თქვენიეო და სოფელში მოგემსახურებათო, დააგეთხეს სადღაც პარკი, დააღლობეს აქედან არის აჯერეთ 50 კილომეტრი რომიყოლა გამოიწერ 140 ლარი უნდა 1 ჰექტარი დახლა და რამდენ კილომეტრს გაივლის იმდენი 1 ლარი და 50-ს უნდა გადაიხადო ზის ფული კიდე. ქართული ოცნების აქტივისტ გევინანობაშვილ სიღნაღის მაჟორიტარმა დეპუტატმა ნუგზა რაბულაშვილმა და სიღნაღის საგრებულოს თავმჯდომარე ზაზა ზედელაშვილმა სიტყვიერი შეურაცხყოფა მიაღენეს. როგორც ნანობაშვილი ამბობს, აბულაშვილმა მას ქართული ოცნების დატოვება მოსთხოვა და სიცოცხლის ხელყოფით დაემუქრა. აბულაშვილი მეცხრეახთან სატელეფონო კომენტარში მომხდარს არადასტურებს და ამბობს, რომ საერთოდ არ იცის, ვინ არის გევინანობაშვილი. ეს მოვიდა დეპუტატი და ასევე საგრებულოს თავმჯდომარე, რომელმაც უშერის სიტყვებით მაგინეს კახურად რო ვთქვათ მლანძღეს მთათხეს სამი ადამიანი ესრებოდა ამ ყველაფერს და მითხრეს თუ მაინდან არ გამოხვალ ქართული ოცნებიდან ელს გამოვწერი და ოფისში წარუგადანოთ როში ჩამოსულიო. ქართული ოცნების მაჟორიტარობის კანდიდატი თეაცულუკიანი ნაზალადევის დასახლებაში დარკვეთის ქუჩაზე მცხოვრებ ბოშებს შეხვდა და მათ პრობლემებს გაეცნო. თეაცულუკიანმა პირველად ნადეჟდა გრაზანოვას 900-ლიანი ოჯახი მოინახულა. გრაზანოვები უკიდურეს გაჭირვებაში ცხოვრობენ და თავი მათხოვრობით გააქვთ. ოჯახის მარჩენალ სასწრაფო ოპერაცია ესაჭიროება, თუმცა უსახსრობის გამო ეს ამ დრომდე ვერ მოხერხდა. დარკვეთის ქუჩის მოსახლეობას დენის, გაზის, წყლისა და გზის პრობლემა აწუხებს. პრობლემის მოგვარების მიზნით ხელისუფლებას მათ ბევრჯერ მიმართეს გამოსავალს კი არჩევნების სამართლებრივი გზით ჩატარებაში ხედავს. თეაცულუკიანი ოქტომბრის არჩევნებში გამარჯვების შემთხვევაში მათ ხელმისაწვდომ ჯანდაცვას დასაქმებას და მათი უფლებების დაცვას დაპირდა. მე აქ მოვედი იმისთვის, რომ როგორც უფლება დამცველს, მე ნახა რა პირობებში აცხოვრებს ის ხელისუფლება ბოშების პატარა ჯგუფ საქართველოში, რომელი ხელისუფლებაც იძახის, რომ ჩვენ მრავალ
ეროვანი მრავალეთნიკური ქვეყანა ვართო, მაგრამ ეს ცარიელ სიტყვა და არ უნდა დარჩეს სამწუხაროდ ამათ ხელში ეს ცარიელი სიტყვა. ყული არა მაკა ეს სამბატარება ძალიან სუთქებად операция аргабаки тургенацвани это ребёнок я иду прошу или или там 5-6 პრემიერ-მინისტრი ზურაბ ჭიაბერაშვილთან ერთად ჯანდაცვის სამინისტროს ხელიხაზის თანამშრომლებს შეხვდა. მერაბიშვილის ხელიხაზის მუშაობის პროცესს გაეცნო და განაცხადა, რომ 15.05 უნდა იყოს მაგალითი სხვა კერძო და სადაზღვევო კომპანიებისთვის. პრემიერ-მინისტრმა ის აღნიშნა, რომ 1 სექტემბრიდან დაზღვეულთა რაოდენობა გაიზრდება. ამიტომ სახელმწიფომ წინასწარ უნდა მიიღოს ზომები, რათა არ მოხდეს ხელხაზზე შემოსული ზარების დაღონება. ჯანდაცვის ხელიხაზი 27 ივნისიდან 24 საათიან რეჟიმში ფუნქციონირებს და საქართველოს მასშტაბით ნებისმიერ მოქალაქეს შეუძლია დარეკოს და მიიღოს პასუხი ყველა სახის შეკითხვაზე. ჯანდაცვის სფეროში. ამასთან 15.05-ის ჰყავს სარეზერვო ჯგუფი, რომელიც საჭიროების შემთხვევაში სამუშაო პროცესში ჩაერთვება. მოქალაქისთვის სადაზღვევო მარუპასუხა თუ ჯანდაცვის სამინისტროს მარუპასუხა მისთვის არის ერთი და იგივე. ამიტომ ჩვენ ახლა კონცენტრაცია ძალების მეგონა გავაკეთოთ სადაზღვევებზე, რათა მათ დავეხმაროთ ააწყონ ისეთივე ეფექტური სამსახურები, როგორც ეს არის. უმეტესი ძალები შემოდის ჩვენთან დაზღვევებთან დაკავშირებით, რომელსაც ველოდებით სექტემბრიდან, რომელიც არის, როცა აქტიური გახდება ეს დაზღვევა. ჩვენ ყველა ოპერატორი მობილიზებული ვართ, რომ სრულყოფილი პასუხი გავცეთ მოსახლეობას. ქართული ოცნების მაჟორიტარობის კანდიდატი ქუთაისში გუბა სანიკიძე გორისუბნის მოსახლეობას შეხვდა და მათ საყოფაცხოვრებო პრობლემებს გაეცნო. გორისუბნელებმა ადგილობრივი ხელისუფლების მიმართ უკმაყოფილება გამოხატეს. კერძოდ, მათი თქმით, გორის დასახლებაში მოუწესრიგებელია წყლისა და კანალიზაციის სისტემები. დახეთქილი მილების გამო კი ხშირად ფეკალური მასები სასმელ წყალს ერევა. ადგილობრივები ამბობენ, რომ ქუთაისის მერია ამ პრობლემების მოსაგვარებლად არაფერს აკეთებს. ფაქტიურად ეს უბანი არის ეკოლოგიური კატასტროფის ზონა. სამწუხაროდ მარტო ეს უბანი არ არის ამ დღეში, მთელი ქუთაისის მასშტაბით ძალიან ბევრ ადგილზე ვაწყდებით ჩვენ ამ პრობლემას, განსაკუთრებით ეგრეთ წოდებულ ძველ ქალაქში, სადაც კომუნისტების დროის შემდეგ საერთოდ არაფერი არ გაკეთებულა. დასავლებ წყლებს ყიდულობთ. არა გვაქვს ბავშვებს ვერ ვასმევ ამ წყალს. წყალი შემოგვდის სახში. პლოშადი ჩამინგრია. სახში შემომდის ფაქტიურად წყალი და მომსპარია ყველაფერი. კანალიზაცია აქ არ არის. არაფერი არ არის აქამი აბსოლუტურად. კია საგარეშული სახელმწიფო აუდიტის სამსახურს მოუწოდებს კულტურის სამინისტროს მიერ გამოცემული ჟურნალით ახალი საქართველო დაინტერესდეს. დეპუტატის განცხადებით ჟურნალი რამდენიმე კერძო კომპანიის მხარდაჭერითაა გამოცემული და მის დისტრიბუციას ნაციონალური მოძრაობის მაისურიანი პირები ახორციელებენ. საუბარია ჟურნალზე, რომელშიც საქართველოში განხორციელებული ინფრასტრუქტურული პროექტების შესახებ ინფორმაცია სამენაზეა დაბეჭდილი. დეპუტატის განცხადებით ჟურნალ ახალ საქართველოში მოყვანილი პროექტების უმრავლესობა არა სახელმწიფოს, არამედ კოალიცია ქართული ოცნების ლიდერის ბიძინა ივანიშვილის მიერაა დაფინანსებული. ფერ ჩამოიბანო და არ გამოგვიდეს. ყველაფერი რაც ამ ქვეყანაში კეთდებოდა ამ წლების მანძილზე. დაწყებული სამონასტრო კომპლექსების აღდგენით. მათ შორის არა მარტო ჩვენ ქვეყანაში, არამედ ჩვენი ქვეყნის ფარგლებს გარეთ. დამთავრებული ქართული ჯარისა და პოლიციის აღშენებლობით. ჩვენი ინფრასტრუქტურის განვითარებით. კულტურის და სპორტის გადარჩენით. აუნტყოფობების მოულა პატრონობით, ახალგაზრდების სწავლა განათლებით. სკოლების რემონტით, სკოლებისთვის ინფრასტრუქტურის შეძენით, მათ შორის 100,000 მერხის, ყველა კარფანჯარის, ყველა სახურავის და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. თურმე ამ ქვეყანაში ამას ყველაფერს აკეთებდა ერთი ადამიანი, რომელსაც ეს სრულებითაც არ ეევალა და არ იყო ვალდებული ეს გაეკეთებინა და მისი სახელი და გვარი თქვენთვის ცნობილია. ეს არის ბატონო ბიძინა ივანიშვილი. სამტრედიაში ვისოლის სათვალეების აქცია გრძელდება დამკვეთი ამჯერადაც ნაციონალური მოძრაობაა. აქცია სოფელ დიჯიხაიში მიმდინარეობს და დაწყების შესახებ ამბულატორიის ექთან სოფლის რწმუნებულმა სერგო სუსარეიშვილმა აცნობა. დიჯიხაიშელებს უფასო სამედიცინო გამოკვლევას თვალის ოპერაციებს და სათვალეებს პირდებიან. სოფლის რწმუნებულის განმარტებით აქციას მხოლოდ კომპანია ვისოლი ახორციელებს. გვიგურდანო ნაზეკია რა. ვინ არის ახალხია მოსული?
ბინარიან მოსულები არის ძი ექსპერტი არიან აიდან არის და საჩუქრეთ სათვალეები დირიგები ახალი მემარჯვენეებიდან თეთრისყაროს მუნიციპალიტეტში საპარლამენტო მანდატის მოსაპოვებლად გიაგო ცირიძე იბრძოლებს. პარტიის ლიდერმა მაჟორიტარობის კანდიდატი დღეს სოფელ ასურეთის მოსახლეობას წარუდგინა. დავით გამყრელიძემ ადგილობრივების პრობლემები მოისმინა და მათ ახალი მემარჯვენეების საარჩევნო პროგრამა გაასნო. სოფელ ასურეთში, სადაც 300-მდე ოჯახი ცხოვრობს, ძირითადად უმუშევრობა და სარწყავი წყლის გაუმართავობა აწუხებთ. Randomly მიიღო მართლმა პარტია და სულ არის ხოვის გამო. ქვემოქართლიდან ხელისუფლებას არანორმალურად მაღალი მაჩვენებელი მიქონდა ხოლმე. ჩვენ გვინდა რომ ეს ტრადიცია დავარღვიოთ და თეთრწყაროში ძალიან სერიოზული ბრძოლა გამართოთ ხელისუფლებას მხარდაჭერისთვის ამორჩევლის. ამიტომ შევარჩიეთ ჩვენს აზრით ძალიან ღირსეული კანდიდატი გიაგო ცირიძე. თუ ჩვენ მხარს დაგვიჭერს მოსახლეობა, რა თქმა უნდა, ჩვენი პირველი შემოთხოვნა იქნება ხალხის დასაქმება. და ერთ-ერთი ძირითადი ამ სოფლისთვის არის ალბათ ისო იყოს გრძელვადიანი კრედიტები, რომ აღორძინდეს ის მევენახეობა, რაც ძირითადად ამ სოფელში არის. პირველში, დასაქმების პრობლემა ხოლმე სოფელს მოიხსენებათ. სარძღავი წყალი გვინდა სოფელს. განყურებთ ახალ 6 საათზე ადმინისტრაციულ ზურაბიშვილების ოჯახი უკვე წლებია უკიდურეს სიდუხჭირეში ცხოვრობს. ოჯახის დიასახლისი აუცილებელი სამედიცინო გამოკვლევების ჩატარებას ვერ ახერხებს. შვიდწევრიანი ოჯახი უკვე 14 წელია სოციალური დახმარების მიღებას უშედეგოდ ცდილობს. დმანისის მუნიციპალიტეტის სოფელ მაშავერის მცხოვრები მერაბ ზურაბიშვილი უკვე 14 წელია ადგილობრივი გამგეობიდან სოციალური დახმარების მიღებას უშედეგოდ ცდილობს. მისი შვიცულიანი ოჯახის ერთადერთი შემოსავალი მუშის დღიური ქირა, რომელსაც თანასოფლელების მიწის ნაკვეთების დამუშავებისთვის იღებს. არანაირი დახმარებას არ გვაძლევენ. არც აიდანა შემოსავალი არ მაქვს. არც მუშაობა, არაფერი, რაღაცა და არც რაკვეთი. და ვის მეუმართო მეტი, რა ვიცი. გამგებობას მეუმართე რაღაცა, ყველაფერი რაღაცა. უნდა მეტი საშუალება არ მაქვს რაღაცა რა. ესე იგი, ან სახალი გავაკეთო რაღაც საცხრობელი ადგილი არ მაქვს აიერთა. ის ბინაცკი, რომელშიც ზურაბიშვილები არიან შესახლებულები და მათ არ ეკუთვნით საცხოვრებლად გამოუსადეგარია. ნათესავების თქმით, სოციალურად დაუცველი ოჯახის დიასახლისი, რომელიც მძიმე ავადმყოფია, სამედიცინო გამოკვლევას და შემდგომ კურნალობას ვერ ახერხებს. არც სამუშაო აქვს, არც ესა ნაკვეთი აქვს რო დაამუშავოს. ნაკვეთის ფულიც არ აქვს იმას საქმეს და სოციალურიც ვერ შემნახია. სამუშაო არ აქვს არაფერი. რეთ შეინახოს რითი არსებობს სოციალური არც დახმარება აქვს საერთოდ. ოჯახის დიასახლისი რო აი ძალიან გაჭირებულია. მეტი ჯაფისგანა ჩავარდა და ინვალიდდა კიდეც. საშუალება არ აქვს რო წავიდეს ან ექიმს მიაკითხოს, ან რა დიაგნოზი რა სჭირს რა დიაგნოზი დაუსვან. რა ვიცი, ძალიან უშევრათ არიან, ან ვის ეხმარებიან, ან ვისა რო ლუკმაპური იშოვოს და ბავშვები დაარჩინოს. პრობლემების მიუხედავად ზურაბიშვილების ოჯახი სოციალური დაცვის პროგრამით ვერ სარგებლობს და დახმარებას ვერ იღებს. ადგილობრივი ხელისუფლების თუ რაიონის ხელისუფლების დახმარებით გაკეთდა ის, რომ დაეხმარნენ გადასახადებს რაც იყო დაუფარეს და მოქალაქეობა ახლა გაუგდა თურებს. ბავშვებიც მიიღებენ ციგნებს და თვითონაც სოციალურ დახმარებას აუცილებლად მიიღებს. უკვე იყვნენ აგენტების შემოწმებს და ალბათ მიიღოს მოლეობის პერიოდში დახმარებას. მაშავერის რწმუნებული ნოდარ ასლანიშვილი ამბობს, რომ ზურაბიშვილებს დმანისის მუნიციპალიტეტში პრობლემის დროულად მოგვარებას პირდებიან. გურჯაანის რაიონის სოფელ ჭერემში ნათურა 20 წელია არანთებულა. 72 წლის თინა ქევხიშვილი უკვე დიდი ხანია ნავთის ლამპას იყენებს. ინფორმაციის ერთადერთი წყარო კი რადიოა. გურჯაანის რაიონის სოფელ ჭერემში ნათურა 20 წელია აღარანთებულა. 72 წლის თინა ქევხიშვილი უკვე დიდი ხანია ნავთის ლამპას იყენებს. მისთვის ინფორმაციის ერთადერთი წყარო კი რადიოა. 22 წელია შუქი არ აქვს, შეიძლება უფრო მეტიც. მაგრამ ისე მივეჩიოთ უშუქობას, ალბათ რომ ჩაგვერთან შეიძლება არც გავგიკვირდეს და აღარ ჩავრთებ.
არც თუ ისე შორეულ სოფელს არც ამბულატორია აქვს და არც აფთიაქი. ექიმი ჭერემს თვეში ერთხელ სტუმრობს. უგზაობის გამო ზამთარში თვეობით ჩაკეტილ სოფელს სურსათით ეს ერთადერთი მაღალი გამავლობის ავტომობილი ამარაგებს. ჭერემი მოსახლეობის განიცლება. ძალიან ცუდი გზაა. როგორც კი წვიმა მოვა, ჩარეცხავს საერთოდ აღარ არის. შაშან ზაფხულს ისი ადიდდა მდინარე, ბავშვის გადაყვანა გვინდოდა გზისიქით და ვერანაირად ვერ გადავედი. გაფორმება გვინდოდა მიწის ნაკვეთების და ასე გავიგეთ, რომ ეგ მიწები უკვე გაყიდულიაო სხვაზეო. პირად საუბარში ჭერემის მცხოვრებლები სოფლის რწმუნებულის ინტერესებზე საუბრობენ, როგორც ადგილობრივები ყვებიან მათ მიწის გადაფორმების საშუალებას კი არ ეძლევათ. პრობლემების შესახებ ინფორმაცია რწმუნებულ გოგიამ თავდიშვილსაც აქვს, თუმცა ის პასუხისმგებლობას ცენტრალურ მთავრობას აკისრებს. მე 20 წელია პრობლემა არ არის, მოგვარებული შუქი არ აქვს ხალხს ელემენტარული. მიბძანდი და რაიონში გარკვეთ გავა. ვისთან მივიდე აბა? გამგებელთან. გურჯანში ჩავიდე გამგებელთან. კი. ეგ პრობლემების შუქი და გზა მოსაგვარებელია მთავრობით. ჭერემელები ამბობენ, რომ მათთვის ვარდების რევოლუციასაც არაფერი შეუცვლია. წინასაარჩევნოდ უამრავი დაპირება მოუსმენია, თუმცა არც შევარდანაძის და არც სააკაშვილის მთავრობას მათთვის არაფერი გაუკეთებია. შუქის მოსვლამდე არაფერი გეტგინოთ. ადგილობრივები ხუმრობით უკვე ერთმანეთს ასელოცავენ, რადგან დარწმუნებულები არიან, რომ ამბოძებზე ელექტროსადენი აღარასდროს აღარ გაივლის. საგრის მუნიციპალიტეტში აისი ჯგუფის სოციალური სადაზღვევო პაკეტის მფლობელ მოსახლეობას თბილისისა და ქუთაისის კლინიკებში სამედიცინო მომსახურებაზე უარსებობდნენ. მოსახლეობის თქმით, პოლისი მხოლოდ ექიმთან კონსულტაციაა შესაძლებელი, თუმცა აისი ჯგუფის წარმომადგენლები ამ ფაქტს უარყოფენ. აისი ჯგუფის სადაზღვევო პაკეტის მფლობელი რაიონში მცხოვრები მოსახლეობა თბილისისა და ქუთაისის კლინიკებში შესაბამის სამედიცინო დახმარებას ვერ იღებს. ცაგერის მოსახლეობის გარკვეული ნაწილი აცხადებს, რომ ქალაქში ჩასულებს კლინიკის ექიმები მკურნალობაზე უარსებობენ. მიზეზად კი იმას ასახელებენ, რომ აისი ჯგუფის სადაზღვევო კომპანია ლაბორატორიულ და კომპიუტერულ კვლევებს არ აფინანსებს. პოლისით მხოლოდ ექიმის კონსულტაციის მიღებაა შესაძლებელი. მივედი სადაზღვევოში და არ დააფინანსეს, თქვა რომ თვითონ იქ მომუშავე პერსონალმა, რომ ამ თანხას არ ჩათვალა სახელმწიფომ საჭიროდ, რომ ეს თანხა ჩამოერიცხა და დაეფინანსები ეს. ნაწილობრივ ვიყენებ და ნაწილობრივ ვერ ვიყენებ, ასე გამოდის. იმიტომ რომ ნაწილი ვერ დააფინანსა. პოლისი გვაქვს თავისთავად. კი, პოლისი გვაქვს და დახმარება გვაქვს იდონ თავისთავად. სოციალური დახმარება, მაგრამ მაგი არ ყოფნის ახლა ამ ბავშვის მდგომარეობას და კონსულტაციებზე გამევიყენეთ. კი, მეზე ვერაფერს. კონსულტაციებზე, ერთ კონსულტაციაზე ნეირობათარგთან გამევიყენეთ და მეზე ვერაფერს გამევიყენეთ. აისი ჯგუფის საგერის რაიონის წარმომადგენელმა მირანდა ბაბლუანმა სატელეფონო საუბრისას გაგვიმართა, რომ სადაზღვევო პაკეტის მფლობელს სამედიცინო დახმარების მიღება საქართველოს ნებისმიერ ქალაქში თანაბრად შეუძლია. სახელმწიფო პროგრამის რაც არის მთავრობის დადგენილები დებულობს ყველა დახმარებას აბსოლუტურად, ყველა სამედიცინო სერვისი, ისაიშიც და თბილისში. აისი ჯგუფის სადაზღვევო პაკეტის მფლობელი მოსახლეობის ნაწილი სამედიცინო დახმარებისთვის საჭირო თანხებს ხშირ შემთხვევაში რაიონულ გამგეობას თხოვს. კვლელი ნაგავი რა დაავადების პროვოცირებას იწვევს ტოქსიკური წვა, რომელიც დიდ ნაგავსაყრელებზე უწყვეტ რეჟიმში მიმდინარეობს. საქართველოში ნაგავსაყრელებს 300 ჰექტარზე მეტი ტერიტორია უკავიათ, ხოლო ყველაზე დიდი ფართი მათ იმერეთის შემდეგ თბილისში უჭირავთ. სპეციალისტების განმარტებით მოქმედი და უკვე გაუქმებული დიდი ნაგავსაყრელები გარემოზე უკიდურესად მავნეზე მოქმედებას ახდენს. მათი უმეტესობა კი თანამედროვე კი არა, საბჭოურ სტანდარტებსაც აღარ შეესაბამება. ოფიციალური მონაცემებით საქართველოში სულ 63 ნაგავსაყრელია, თუმცა მათი არაოფიციალური რაოდენობა გაცილებით მეტია. სპეციალისტების აზრით, საბჭოთა კავშირიდან მემკვიდრეობით მიღებული ნაგვის დაყრის ტრადიცია დღემდე მოუგვარებელ პრობლემად რჩება. 33-მდე სტიქიური ნაგავსაყრელი გვაქვს აღწერილი. მწვანეთა მოძრაობამ ნარჩენების პრობლემა საქართველოს არაერთ რეგიონში დაწვრილებით შეისწავლა და სულ ცოტა ხნის წინ ქართული ნარჩენების მართვის ანგარიში გამოაქვეყნა. ქუთაისის ნაგავსაყრელი ესე მდგომარეობაში, სამტრედიის ნაგავსაყრელი მთლიანად გზაზეა. დასავლეთ საქართველოში, კახეთის რეგიონში პრაქტიკულად არ არსებობს ნაგავსაყრელები, უფრო მეტად ჩვენი მთელი ყველა ნაგავსაყრელი არის ხეობები. სპეციალისტების თქმით, არანაკლებ სერიოზულ პრობლემას წარმოადგენს ოფიციალურად დახურული აღლუჯის და გლდანის ნაგავსაყრელები, სადაც ტოქსიკური წვა ჯერ კიდევ მიმდინარეობს. ნაგავსაყრელებს მოითხოვს არა მხოლოდ დახურვას და მიწის მიყრას, როგორც ეს ხდება მაგალითად დანის ნაგავსაყრელის შემთხვევაში, არამედ სრულფასოვან კონსერვაციას, რაც გულისხმობს ამ დაგროვილი 1000-ობით ტონა ნარჩენების სრულ იზოლაციას გარემოსაგან, რაც არ ხორციელდება. გასაგებია, რომ ეს გარკვეულ სახსრთან არის დაკავშირებული, მაგრამ სახელმწიფო უპირველეს ყოვლისა უნდა არსებობდეს ადამიანის სიცოცხლის დასაცავად. ასოციაცია მწვანე ალტერნატივის მიერ ნარჩენების საკითხზე მომზადებულ ნარკვევში იმ მავნეზე გავლენაზეა საუბარი, რომელსაც ნაგავსაყრელები მოსახლეობაზე ახდენს. ყველა მეტნაკლებად მსხვილ ნაგავსაყრელზე სპონტანურად
სპონტანურად მიმდინარეობს ნარჩენების დაბალ ტემპერატურული ღიაწვა, რაც იწვევს ჰაერში დიოქსინებისა და ფურანების გაფრქვევას. ჰაერის ეს დაბინძურება აწუხებს ახლო მცხოვრებ მოსახლეობას სუნით და აზიანებს მათ ჯანმრთელობას. პოლიმერული მასალების წვის შედეგად და არა მარტო ხდება ატმოსფერულ ჰაერში გამფრქვევა კანცეროგენული სიმსივნის დაავადებების გამომწვევი ნივთიერებებისა. სტატისტიკა იგივე გზანის შემთხვევაში ჯერ კიდევ 2005 წელს იძლეოდა იმის ქვის საშუალებას, რომ დაახლოებით ორჯერ მეტი იყოს სიმსივნის დაავადებების სტატისტიკური მაჩვენებელი ამ რაიონში, ვიდრე თბილისის სხვა რაიონებში, რომლებიც ასევე დაბინძურების მაღალი მაჩვენებლით გამორჩეულია. ნაგავსაყრელების პრობლემაზე მეცხრიახთან კომენტარი არ გააკეთა გარემოს დაცვის სამინისტრომ. თუმცა, როგორც ჩვენთვის არის ცნობილი, 2014 წლისთვის უნდა დასრულდეს ევროკავშირის პროექტი, რომელშიც ძველი ნაგავსაყრელების დაკონსერვების საკითხიც იქნება გათვალისწინებული. თბილისის საქალაქო სასამართლოში ქართული ოცნების წევრის კახი კალაძის წინააღმდეგ სახელმწიფო აუდიტის სამსახურის ადმინისტრაციულ სამართალდარღვევათა ოქმის განხილვა დასრულდა. ჩვენ ვუბრუნდებით საქალაქო სასამართლოს, სადაც ჩვენი კორესპონდენტი ნოდარ ჩაჩუა იმყოფება და ის ახლა პირდაპირ ეთერში. ცნობილი მოსამართლე კობა კოცირიძის გადაწყვეტილება, რომელმაც კახი კალაძე 16,954,000 ლარი დააჯარიმა, უფრო კონკრეტულად თუ რა მოტივებზე მიიღო მოსამართლემ ეს გადაწყვეტილება და როგორი იყო თავად ბრალდების ხარისმიერ წამოწმებული ბრალდების ებულებები, ამაზე კახი კალაძის ადვოკატი შალვა თადუმაძე ისაუბრებს. მოგესალმებით ბატონო შალვა, რომ გითხრათ, რა პირობებში მიმდინარეობდა პროცესი, რა ბრალდებები ქონდა წამოყენებული თავად ბრალდები? უკვე მოსამართლის სახელი და გვარი ცნობილია. ობა გოცირიძე, ეს არის მოსამართლე, რომელმაც რამოდენიმე თვის წამ ბიძინა ივანიშვილს დააკისრა 126 მილიონი ჯარიმა არაგონივრილო, რომელიც შემდეგ სააპელაციო სასამართლომ თქვა, რომ უკანონოა და ნაწილობრივ გაყო. გამამისა ეს უკვე მიუთითებს იმას, მოსამართლე დაინტერესებული იყო, რადგან ქართული ოცნებასთან მიმართებაში მან არერთხელ მიიღო უკანონო გადაწყვეტილება. რაც შეეხება მტკიცებულებებს, ვერნაირი მტკიცებულებები ვერ წარმოადგინა კონტროლის პალატამ. მან თავისი პოზიცია გარდა იმ მიმოწერისა, რომელიც ჩემსა და ნათია მოგელაძის შორის არსებობდა, რომ ნოემბრიდან ითხოვდნენ ანგარიშებს, სასამართლოზე ეს პოზიცია შეარბილა და განაცხადა, რომ ითხოვენ 1 დეკემბრიდან, მაგრამ გამომდინარე იქიდან, რომ აღნიშნული ანგარიში წარდგენილი არ არის, კონტროლ საავდიტის სამსახური ვარაუდობს, რომ ეს არის შემოწირულობა, რომელიც კახა კალაძემ განახორციელა ქართული ოცნების სასარგებლოდ და ამიტომ ვარაუდის საფუძველზე კობა გოცირიძემ მის წინააღმდეგ გამოიყენა აღნიშნული ოდენობის ჯარიმა, ის უზრუნველეს საყოფადაც დააყადაღა კახა კალაძის საკუთრებაში არსებული უძრავმოძრავი ქონება და მათ შორის რამდენადაც კურიოზულად არ უნდა ჟღერდეს, დააყადაღა 96 წელს გაშვებული თეთრი ფერის 09, რომელიც კახა კალაძის საკუთრებაში ირიცხება. ჩვენ ვაპირებთ აღნიშნული გადაწყვეტილების გასაჩივრებას, მიუხედავად იმისა, რომ დიდი იმედები არ გაგვაჩნია, მაგრამ ქნით ფორმალურ საფუძველს საერთაშორისო ასპარეზზე დავამტკიცოთ, თუ რამდენად არა ობიექტურად და უკანონოდ მიმდინარეობს პოლიტიკური დევნა კონკრეტული პირების. დიდი მადლობა. პირდაპირ ეთერში საუბრობდა კახა კალაძის ადვოკატი შალვა თადუმაძე და მე კიდევ ერთხელ გახსენებთ, რომ მოსამართლემ სულ ცოტა ხნის კახა კალაძე დააჯარიმა 16,954,000 ლარი და ეს გადაწყვეტილება კონტროლამ და კერძოდ მოგელაძის სამსახურმა მიიღო იმის საფუძველზე, რომ კახა კალაძე პირადი ანგარიშიდან გამოიტანა თანხა და როგორც მოგელაძის სამსახური აღნიშნავს, ვერ დაასაბუთა ამ თანხის თავად დახარჯვის ხარჯვის წარმოადგენდა თავად ამ თანხის ხარჯთაღრიფა და თავად ეს თანხა, რომელიც დღეს მოსამართლემ გადაწყვეტილების სახით დააკისრა კახი კალაძეს, უნდა ახას გადახდილ 7 დღის ვადაში, თუმცა როგორც თქვენ მოისმინეთ, კახა კალაძის ადვოკატები აპირებენ სააპელაციო სასამართლოში იქნას გასაჩივრებული ეს. დიდი მადლობა საქალაქო სასამართლოდან ნოდარ ჩაჩუა საუბრობდა. და გამოშვების მიწრულს კიდევ ერთი ინფორმაცია GDS TV ეთერში აგვისტოში გავა ახალი გასართობ შემეცნებით ტელევიზიის წარმომადგენლები ეთერში გასვლის კონკრეტულ თარიღს სიურპრიზად დავებენ. GDS TV live stream-ზე და Global TV-ზე გავა, ასევე გარკვეული პერიოდის განმავლობაში ჩაირთვება სხვა საკაბელო მაუწყებლებზეც. პირველ ეტაპზე ტელევიზია საცელი მაუწყებლობით გავა, შემდეგ კი სრულ მაუწყებლობაზე გადავა. პირველ ტრეილერ რო გავიდა, ძალიან დიდი მოლოდინია საზოგადოებაში და მინდა გითხრათ, რომ მოლოდინს გადავაჭარბებთ, ანუ გასული, ასე ვთქვათ, შედეგით, პროდუქტით. ესეთი ქართული ტელევიზია პირველი იქნება ქართულ მედია სივრცეში და ეს იქნება გასართობი შემეცნებით და ძალიან საინტერესო. ნებისმიერ ასაკის ადამიანს შეუძლია ნებისმიერ დროს გადართოს, დაჯდეს, უყუროს, ისიამოვნოს და თან პლუს კიდევ ბევრ რამე ისწავლოს. ამ ინფორმაციით გამშთობებით ამ დროისთვის ახალი პირდაპირ ეთერში უკვე 9-ზე დაბრუნდება.